როგორ უნდა მივუდგეთ ჩვენ შვილებს? ჩვენ უნდა რაც შეიძლება ამ ასაკის ბავშვებთან გვქონდეს მეგობრული დამოკიდებულება. მეგობრული დამოკიდებულება რას ნიშნავს ოჯახში? რომ აღარ უყურებდეთ ძალიან ბავშვურად, აღარ, კი ჩვენი შვილები არიან, მაგრამ ისინი აღარ არიან, ვთქვათ, 3-4 წლისები, რომ სულ ჩვენი კონტროლის ქვეშ იმყოფებოდნენ. მათ სჭირდებათ უკვე გარკვეული თავისუფლება. დრო მოვიდა, როდესაც ადამიანი მაგ ასაკში, ჩვენი შვილები იწყებენ თანდათან რაციონალურად აზროვნებას და გადაწყვეტილებების მიღებას. და შესაძლოა მათი გადაწყვეტილებები ჩვენ გადაწყვეტილებებთან არ იყვეს სინქრონში და განსხვავებული თვალსაზრისი ჰქონდეთ, რადგან ცალკე დამოუკიდებელი პიროვნებები იზრდებიან, ხო? ყველა ადამიანი არის ინდივიდი და როგორც წინა ვიდეო რგოლში ვთქვი, ყველას აქვს თავისი გემოვნება, თავისი შეხედულება და ასე შემდეგ.